შენთვის რა არის ეს ფილმი? აი რაზეა ეს ფილმი? ეს არ არის მხოლოდ სუროგაციაზე. არა, ეს ფილმი არ არის სუროგაციაზე. ჩემთვის ეს ფილმი არ არის სუროგაციაზე. ანუ ჩემთვის ეს ფილმი არის დედობაზე და მსხვერპლშეწირვაზე. აი ზუსტად სწორად თქვი. სადამდე შეიძლება დედა წავიდეს შვილის გამო. აი ამაზეა ჩემთვის ეს ფილმი. და ამის ყურება არ იყო მარტივი, ამიტომ ვამბობ, რომ რთული იყო გადაღებების პროცესი, იმიტომ რომ ძალიან რთულია უყურო ადამიანი როგორ იზიანებს თავს, თუნდაც თავის შვილისთვის. მეც დედა ვარ, ბევრი მიფიქრია, ვთქვათ, დედაჩემზეც, იქ 90-იანებში ვიცით ჩვენი დედები რაებს ჩადიოდნენ და როგორ გადაარჩინეს ქვეყანა და გადაგვარჩინეს ჩვენ. ამიტომ იყო, რომ ეს ფილმი გახდა ჩემთვის იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად ახლოს, რომ აი 9 წელი ამ ფილმთან ისე ვიცხოვრე, რომ არ ყოფილა არც ერთი მომენტი, რომ დავიღალე, მომბეზრდა იქნებ, აღარ მინდა. რაც უფრო მეტი დრო გადიოდა, მით უფრო ვრწმუნდებოდი, რომ კი, ეს ფილმი უნდა გავაკეთო და ეჭვიც არ შემპარვია ამაში, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ვხვდებოდი, როგორ შეიძლება ამაზე ვილაპარაკო. როგორ შეიძლება ვინმეს მოვუყვე, რა მდგომარეობაში ვართ ქალები ამ ქვეყანაში.